ჩვენ უყურებთ მე9:09-ზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. საქართველოს პრეზიდენტი რუსეთის სამხედრო აგრესიის შესაძლებლობაზე მორიგ განცხადებას აკეთებს. მოსალოდნელი დესტაბილიზაცია ეს წინადადება, როგორც წესი მოსალოდნელი არჩევნების წინ ხდება აქტუალური. სამხრეთ კავკასიაში საომარ მოქმედებს მიხეილ სააკაშვილი ოქტომბრში სწორედ საპარლამენტო არჩევნებისთვის ელის. საერთაშორისო თანამეგობრობის ყურადღების მისაპყრობად კი საქართველოს პრეზიდენტი ხმამაღალ განცხადებას ლატვიიდან აკეთებს. რუსული აგრესიის შესაძლო განხორციელების თემა საქართველოს პრეზიდენტს მსოფლიო პოლიტიკურ სამშაუროზე კიდევ ერთხელ გააქვს. ლატვიის პრეზიდენტ ანდრის ბერძინშთან შეხვედრისას გაკეთებულ განცხადებაში მიხეილ სააკაშვილმა ამჯერად მოსალოდნელი საფრთხის დროც დაასახელა. მათ მორიგ შემოტევას ოქტომბრის არჩევნებზე ველოდები მგონია, რომ ეს მცდელობა წარუმატებლად ჩაივლის. რუსეთთან შეძლების დაგვარად კონსტრუქციული ურთიერთობის შენარჩუნებას ვცდილობთ, მაგრამ რუსეთთან თანამშრომლობისთვის ჩვენი დამოუკიდებლობის დათმობას არ ვაპირებთ. რუსული არმიის შეიარაღებული თავდასხმის შესაძლებლობას თბილისში არ გამორიცხავენ. პარლამენტში მიიჩნევა, რომ მორიგი აგრესია შესაძლოა ჩრდილო კავკასიასა და რუსეთის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიებზე დაგეგმილი სამხედრო ცვლილების სახით განვითარდეს. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ანალოგიური ცვლილებები ბევრად უფრო მცირე მასშტაბის წინ უძღოდა 2008 წელს რუსეთ-საქართველოს ომს, რა თქმა უნდა გვაფიქრებინებს იმას, რომ ეს ცვლილება შესაძლებელი გახდეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი საქართველოს შიდა პოლიტიკური პროცესების, ასე ვთქვათ, მიმდინარეობის დროსაც. თვითონ და ვთქვათ, საარჩევნების შედეგებით უკმაყოფილო ძალებმა მოაწყო რაღაც დაძაბულობა, ნუ ყოველ შემთხვევაში ფორმა ალბათ ძნელი საწინასწარმეტყველოა, რა ფორმით შეიძლება განვითარდეს ეს პროცესი, მაგრამ ეს საფრთხე რა თქმა უნდა არსებობს. სახელმწიფო პროგნოზის ამგვარი სცენარით განვითარებას არა საპარლამენტო ოპოზიცია კატეგორიულად არ ეთანხმება. კოალიცია ქართულ ოცნებაში მიაჩნიათ, რომ სადამკვირვებლო მისიების სიმრავლე კრემლის სავარაუდო გეგმას განხორციელების საშუალებას არ მისცემს. ჩვენ არანაირ პროვოკაციას არ უნდა ავყვეთ, ეს არის ძალიან სერიოზული პასუხისგებლობა, რომელიც ეკისრება პირველ რიგში ხელისუფლებას ბუნებრივია, რათა არ ავყვეთ და არ ვიყოთ ჩათრეული, თუ კი ამ დაგვარი დაგეგმილია. ექსპერტებისთვის სახელმწიფო პროგნოზებს ერთი მიზანი აქვს და ის არჩევნებს უკავშირდება. არჩევნების გაყალბების შემთხვევაში შეიძლება შეიქმნას სამოქალაქო დაპირისპირების ფორმატი და ამ შემთხვევაში ოპოზიციას დაეხმარება რუსეთი. ესეთი ტიპის ვერსია ციркуლირებს. ახლა ამ ვერსიის პირველ ნაწილს არ ამბობენ, ბუნებრივია, რატო უნდა მოხდეს გაყალბება და რატო უნდა მოხდეს მე სამოქალაქო დაპირისპირება და პირდაპირ მეორე ნახევარზე გადადიან, რომ რუსეთი დაეხმარება აუცილებლად ამ შემთხვევაში ოპოზიციას. რუსული სამხედრო ნაწილების საქართველოსში შემოსვლას მამუკა არეშიძე სხვა მიზნით არ გამორიცხავს. ირანის კონფლიქტის გამწვავების პირობებში ექსპერტი ვარაუდობს, რომ სამხრეთ კავკასიური პოზიციების გასამყარებლად რუსული არმია საქართველოს ტერიტორიას დერეფნად გამოიყენებს.